ახალციხე მდებარე უძველეს სინაგოგაში დღეს სასანთლეზე იგივე მენორაზე პირველი სანთლები აინთო. ებრაელთა საზოგადოების თავმჯდომარემ ამით ხანუქას დღესასწაულის დასაწყისი აღნიშნა. ისევე როგორც სინაგოგაში სანთლების ანთების რიტუალი დღესვე ყველა იუდეველმა მორწმუნემ შეასრულა. სიმონ ლევიშვილის განმარტებით ისინი დღესასწაულს 8 დღის განმავლობაში ზეიმობენ და სიმბოლურად ყოველ დღე მენორაზე თითო სანთელს ამატებენ. როგორც ყველა ებრაელი აღნიშნავს სანთლებს ანთებენ სახში ოჯახში. Savaldebulor რო ანთოს ბამბისგან კეთდებოდა ფიცილი, ისხმებოდა სპეციალურ ჭურჭელში და ინთებოდა ეს ბამბას ეკიდებოდა, უკიდებდნენ ცეცხლს და ინთებოდა როგორც ყანდილი. Და ყოველ დღე ემატებოდა თითო ფიცილი ეს და გრძელდებოდა 8 დღე და დღეს სანთლებს ანთებენ. Hanukas დღესასწაული ძველი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნეში დაწესდა და იგი მცირერიცხოვანი მაქაბელი ებრაელების მტრის ურიცხვ ლაშქარზე გამარჯვებას უკავშირდება. ბრძოლის დასრულების შემდეგ ებრაული ტაძარი გაიწმინდა და მსახურება აღდგა. Სწორედ ამიტომ ხანუქას სინათლის სიბნელეზე, სიკეთის ბოროტებაზე, სამართლიანობის უსამართლობაზე გამარჯვების სიმბოლოა. Hanukas ებრაელი ხალხი ბერძნებისაგან შეურაცხყოფილი ტაძრის განახლების გასახსენებლად და იმ სასწაულის აღსანიშნავად ზეიმობს, რაც დავითის ტაძარში მოხდა. Მაკაბელთა ერთ-ერთი გვარი, რომელთა ხელმძღვანელი გახდათ იეჰუდა, მოაწყო ძალიან დიდი აჯანყება სწორედ სირიელ ბერძენთა სელექტივების სამეფოს ხელმძღვანელების წინააღმდეგ. ბრძოლა იყო საკმაოდ ხანგრძლივი და რომელიც ასევე მაკაბელთა გამარჯვებით დამთავრდა. Და როდესაც ისინი ტაძარში შევიდნენ, რა თქმა უნდა, ტაძარის თავისი რიტუალები უნდა შეესრულებინათ, აღმოჩნდა, რომ ზეთი იყო საკმარისი მხოლოდ ერთი დღის პატარა ჭურჭელში, რომელიც აუცილებლად უნდა ანთებულიყო ებრაული სარწმუნოების მიხედვით. Da, მოხდა სწორედ სასწაული, რომ ის ზეთი, სანამ ახალზეც დამზადებდნენ და ამას კიდევ ცალკე თავისი ტრადიცია აქვს ზეთის დამზადების, დაახლოებით 8 დღე იწოდა ეს სანთლები. Istoriul მონაცემებით ებრაელები ახალციხეში, კერძოდ კი რაბათში 1700-იანი წლებიდან მკვიდრდებიან. Მათი გადინება ისრაელში მეოცე საუკუნიდან დაიწყო. Სირთულეების მიუხედავად ხანუქას ახალციხელი ებრაელები წლების განმავლობაში ზეიმობდნენ. საბჭოთა რეჟიმის პერიოდში, მაშინ როდესაც ნებისმიერი აღმსარებლობის ადამიანს ღვთისმსახურებას უკრძალავდნენ, მრავალწლიანი ტრადიციის დაცვა მათ მაინც შეძლეს. Ახალციხელი ებრაელები, ისე როგორც სხვა რელიგიური აღმსარებლები, მათ გარდა ხომ ყველას უშლიდნენ კომუნისტური წყობის დროს ამ დღესასწაულს. Და ხანდახან ისეთი იმდენად თვითონ ერთმანეთში ისეთნაირად აღრიცხავდნენ, რომ ასე რომ ვთქვათ, ეშინოდათ მათ საზეიმო ელფერი მიეცათ ამ დღესასწაულისათვის. Თუმცა ისინი მთელი თავიანთი ცხოვრების მანძილზე, ამ 20-საუკუნოვანი პერიოდის მანძილზე აკეთებდნენ ამ დღესასწაულს, რომელმაც მათ გადაურჩინა ენა, სარწმუნოებაც და თვითმყოფადობაც. დღეისათვის ებრაელი და ქართველი ხალხის მეგობრობის აღსანიშნავად ორი ერის წარმომადგენლები დღესასწაულს ერთად ზეიმობენ. ტრადიციის მიხედვით ხანუქას პირველ სანთელს ყოველწლიურად ქვეყნის პირველი პირი ანთებს. დღესასწაული ებრაული მთვარის კალენდრის მიხედვით დგინდება და კისლევის ანუ ნოემბერ-დეკემბრის თვეებში აღინიშნება.